ეხლა გურიაში ვარ, ოზურგეთში მეგობართან ჩამოვედი სტუმრად. რა მაგარი სახლია, შემოსავალი რა გაქვთ ასეთი ოჯახში? ჭიშკარი ძამა, შემო. ეხლა ძამა მშვიდობას გაუმარჯოს. რაც მსოფლიოში ატომური ბომბია, სულ ყველა მშვიდობიანად აფეთქებულიყოს. ატომური ბომბი თუ ჩამოვარდა, არც საჭმელია, არც სასმელი და ერთი ხმა აქვს მაგას დიდი. მაი ძამა, ჩვენთან დიდი ხნის ჩამოვარდნილი ყოფილა, მაგრამ ხმაი არ ყოფილა ერთი. ადექი შენ ლოთო მაიმუნო. ეხა გომის მთაზე წაგიყვანო ღრუბლებისა და ნისლების სამეფოში. მზად ჭინჭაოს ტბას შეუარეთ, ჩამოძამა წყალში. ვერა. ტრუსიკი მქონია წინ გარღვეული. შეიფარე წინ ხელი და ჩამოდი. არა, უკანაც გარღვეული მაქვს. <laughs> აბა რეზინას აკლევინებ ძამა თავს. ეხლა გომის მთაზე ვართ, საოცარი ხედია რა მეგობრებო. ეს რა კონტინენტია? ეს დენდროლოგიურია. ანტარქტიდაზე გვინდა გავიპაროთ, სადმე გინახავთ, რომ შუა ქალაქში პინგვინები ტასაობდნენ? ეხლა ურეკში ვართ, მთელი საქართველო აქ ისვენებს. იზვინიწე ერთი უკაცრავად. აქ ჩვენ ვწევართ. იქით რო გადაწვე არ შეიძლება. პროსტა ეს ადგილი მევასება, საკაიფოდ ჩანს ზღვა. ეხლა ჩოხატაურში ვართ და ბახმაროში ავდივართ. ამან ძამა ერთ ღამეში 400 ლარი დაგვიფასა. რა ძვირია აქანა. ყვალი აქ? ე? დღესაც კარავში ვიძინებთ, ანუ. აი თევზი რავარი მოღუნულია. ხო, მაი, პავაროტში დევიჭირე. იცი თურმე გურულების წინაპარი მეგრელი იყო. ჩვენ ხო ბედი არ გვაქვს, ყველას წინაპარი მაიმუნი იყო და რაღა ჩვენია მეგრელი. ფული გვიმთავრდება. შედი მაღაზიაში, იქნებ სიგარეტი იყიდო ღერებით. სიგარეტი თუ გაქვთ ღერებით? სიგარეტი ღერებით არა, მაგრამ მაროჟნი გვაქვს ტლაკვით. იყიდე ნენა მაი თაფლი თუ გინდა თუ არა და ნუ ურევ თითებს შიდ. რა არის ქალბატონო, ფუტკრის ნაქნარს იმადლებ? ფუტკრის ნაქნარი რომაა, იმიზა ვიმადლები ნენა. თუ არა, ჩემი რამდენიც გინდა მიირთვი. ეს რა ძეგლია? ეს გადარეული გურულია ძამა. ამდენი კაი რამე ნახე შიმპო გურიაში, შენც არ გადემერიო. ეხა Black Sea არენაზე გამოვდივართ კაი სიმღერით.